გამარჯობა, ჩვენ ახლა ბათუმში რივიერის მიმდებარე ტერიტორიაზე ვიმყოფებით. აქვე ახლოს ამბასადორის მრავალსართულიანი მშენებლობაა დაგეგმილი. აჭარის რამდენიმე მუნიციპალიტეტში ჰესებმა უკვე სერიოზული პრობლემები შეუქმნა ადგილობრივ მოსახლეობას. წაბლანა ამის ნათელი მაგალითია და საკმარისია საილუსტრაციოდ. ბოლო პერიოდში პანკისიდან ამახვანი მოექცა საზოგადოების ყურადღების ცენტრში. პანკისის შესახებ ჩვენს მიერ მომზადებულ ფილმში ადგილობრივი მოსახლეობა საუბრობს პოლიციის მხრიდან ზეწოლასა და ფსიქოლოგიურ ძალადობაზე იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც ჰესების საწინააღმდეგო აქციაში იყვნენ ჩართულები. არც ნამახვანში განვითარებული მოვლენები იძლევა სხვა შთაბეჭდილებას, ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს თუ როგორ დაარბია სახელმწიფო აქციაზე მისული მოსახლეობა. ქაოტურ განშენიანებასა და ჰესების კასკადების მშენებლობას აქვს ერთი ძალიან დიდი საერთო მახასიათებელი მწვანე ბუნებრივი რესურსების მიტაცება და პრივატიზაცია. სოციალური პოლიტიკის მკვლევარი ალექსანდრა აროშვილია დღევანდელი ინტერვიუს ონლაინ სტუმარი და მასთან ერთად ვეცდებით იმის გარკვევას, თუ ვის აძლევს ხელს მსგავსი ეკონომიკური პოლიტიკა და რისი ნიშანია საზოგადოებრივი სივრცეების გაჩანაგების ასეთი დაუოკებელი კომერციული ჟინი. მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი, მოახერხეთ და ვსაუბრობ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე. ზოგადად, რომ დავიწყოთ საუბარი საჯარო სივრცეების ხელმისაწვდომობის საკითხზე და კონკრეტულად კი ამ საჯარო სივრცეების გასხვისებაზე, პრივატიზაციის საკითხზე. რა ისტორია აქვს ამ ყველაფერს, როგორ ხდებოდა ადრე და განსხვავდება თუ არა ეს პრაქტიკა უკვე დღევანდელ საქართველოში? გამარჯობათ, მოგესალმებით. ძალიან სწორად დააკავშირეთ თქვენ საერთო ჰესების მშენებლობასა და ზოგადად სამშენებლო სექტორს შორის, რომელიც ხშირად დაკავშირებულია საზოგადოებრივი სივრცეების გასხვისებასთან. შეხედულება განვითარებაზე და შეხედულება სივრცის გარდაქმნაზე იქნება ეს, თუ ზოგადად სახელმწიფო საკუთრებაზე, თუ საჯარო სივრცეზე, თუ საჯარო სიკეთეებზე. ეს შეხედულება ჩვენ სახელმწიფოს ძალიან დიდი ხანია უკვე აქვს, ესე ფუნდამენტურად მცდარი აი მისი სოციალური და საზოგადოებრივი შედეგების თვალსაზრისით და ეს გამართლებულია ძირითადად რაღაცა ტიპის ეკონომიკური არგუმენტებით ან რაღაცა ტიპის ეფექტურობით, რო თითქოს აი კერძო საკუთრებაში რაღაცა უფრო იქნება ეს საწარმოები, იქნება ეს ჯანდაცვის სფერო, იქნება ეს უშუალო საზოგადოებრივი სივრცეები და რეკრეაციული ადგილები თუ სხვა, რო თითქოს აი უფრო ეფექტურ განვითარდება და ეს არის მცდარი წარმოდგენა ზოგადად განვითარებაზე, რომელიც პრინციპში დღევანდელ სამყაროში უკვე გააზრებულია. საზოგადო თითოეული წევრი კარგავს მისთვის ძალიან მნიშვნელოვან ადგილს. ეს იქნება სარეკრეაციო ადგილი, თუნდაც სკვერები, პარკები და ასე შემდეგ. აღარაფერს ვამბობ, აი როგორც ახსენეთ, ძალიან დიდ ხეობებზე, რომელსაც ძალიან დიდი ისტორია აქვს და ადგილობრივი მოსახლეობისთვის ეს არის უმნიშვნელოვანესი თუნდ შემოსავლის წყარო, თუნდ ფსიქოლოგიური მშვიდობის გარანტი და არა მხოლოდ, ხო? ჩვენ პოსტსაბჭოთა ქვეყანა ვართ და პოსტსაბჭოთა ქვეყნებს ახასიათებთ ასეთი ტიპის განვითარებისკენ მიდრეკილება, თუმცა ჩვენთან კიდე რადიკალურად განხორციელდა. ეს მცდარი წარმოდგენა მდგომარეობს იმაში, რომ თვითონ სახელმწიფო არ უნდა იყოს აქტორი, ხო? თვითონ სახელმწიფოს როლი და მისია თავად ეკონომიკის განვითარების თვალსაზრისით არის მინიმალური. თუ ამდენი ხანია ჩვენ სასათბურე პირობებს ვუქმნით კერძო სექტორს ყველა ასპექტში, ხო? ეს იქნება კანონმდებლობით, მინიმალური რეგულაციებით, საგადასახადო სისტემით, რომელიც მათზე ამორგებული და ნუ თითქმის ყველა ასპექტში, მაშინ რატომ გვაქვს აი ესეთი ტიპის უფრო და უფრო დამძიმებული სოციალური მდგომარეობა? ესე იგი ეს არ მუშაობს, ხო? ესე იგი ეს არ არის პრაქტიკა, რომელიც შეიძლება მუშაობდეს. და ყველაზე მნიშვნელოვანი, თქვა, ამ საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა არის სწორედ ნამახვანის ჰესი სოფლ ჟოვნეთში. თქვენ როგორ ხედავთ ამ პროცესს? ძალიან ხართ ჩართული ამ პროცესში და საინტერესოა ეს არგუმენტები ხელისუფლების მხრიდან რამდენად თქვენთვის საკმარისია, რამდენად ვალიდურია და რამდენად შეესაბამება არსებულ რეალობას. რო არსებობდეს ამაზე ცხადი პასუხები, ამ კითხებზე ცხადი პასუხები, ხო? აი ესეთი ტიპის სრულიად მშვიდობიან და სამართლიან პროტესტს ადგილობრივების სრულიად სხვა ტიპის კომუნიკაცია მოყვებოდა სახელმწიფოსგან. სიტუაცია ჩიხში შეყავს სწორედ აი ამ ბუნდოვანებას, რომელიც მოდის სწორედ არასაკმარისი დასაბუთებიდან, არამხოლოდ კომპანიის მიერ წარმოდგენილი არასაკმარისი კვლევების მიმართულებით, არამედ თავად მთავრობის წარმომადგენლებისგან,
მხოლოდ ენერგო დამოუკიდებლობაზე, როგორც სადღეგრძელოზე საუბრით. ინვესტორი ესაუბრება მოსახლეობას და არასოდეს თქვა ამ მოლაპარაკების მაგიდო დავარქვათ, სახელმწიფო არ შემოდის. სახელმწიფო მხოლოდ შემოდის თუ გავიხსენებთ ბულდოზერებით, კერძო საკუთრების ხელყოფისთვის ან დასაცავად თქვა გაილაშქრებს ხოლმე ადგილობრივი მოსახლეობის მიმართ, ხო? შეცვლა თუ არა არსებული რეალობას სწორედ სახელმწიფოსგან მეტი კომუნიკაციის სრულით. დიახ, რა თქმა უნდა, ეს კომუნიკაცია უნდა იყოს სრულიად გამჭვირვალე და ეს მithumetes, როდესაც საკითხი ეხება გიგანტური კაშხლების კასკადის მშენებლობას, სრულიად ფორმალური ხასიათი აქვს, როგორც აი ამ მოსახლეობის და დაინტერესებული მხარეების ჩართულობას აი ესეთ ტიპის პროექტებში, ისე თავად უმნიშვნელოვანესი ინსტიტუციური გადაწყვეტილებების მიღების პროცესს, ხო, როგორც არის თუნდაც გარემოზე ზემოქმედების შეფასება. ეხა რომელ ჩვენგანს აქვს იმის ილუზია, რომ გარემოზე ზემოქმედების შეფასება საქართველოში შეიძლება გაიწეს ამ ტიპის გიგანტურ პროექტზე, ისე რომ წინასწარ არ იყოს გადაწყვეტილი, რომ კონკრეტულად ეს ჰესი მაგალითად უნდა აშენდეს, ხო? გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ აი სახელმწიფოს როლი ამ პროცესში, კერძო კომპანიაზე გადაბარება მთლიანად პასუხისმგებლობის იმაშიც ჩანს, რომ ესე იგი ჩვენი მთავრობის წარმომადგენლები ამაყობენ იმით, რომ კომპანია ენკა შეასრულებს იმ სოციალურ ვალდებულებებს და პასუხისმგებლობებს, რომელიც სახელმწიფოს პასუხისმგებლობაა, ხო? და უკავშირდება თავად ლეჩხუმის ხეობაში ისეთი მარტივი და სასიცოცხლოდ აუცილებელი კომუნიკაციების და ინფრასტრუქტურების მოწესრიგებას, როგორიც არის გზა. ნამახვანი შემთხვევაში გვაქვს უპრეცედენტო შემთხვევა, ძალიან ისეთი ბრძოლის, ხო, იშვიათი ორგანიზების და ძალიან ისეთი შეუპოვარი და რაღაცნაირი ძალიან დასაფასებელი სულისკვეთების. ძირითადი ნაწილი მთელი ქვეყნის მოსახლეობის და მათ შორის რიონის ხეობის მოსახლეობის დიდი ნაწილი არის ძალიან მოწყვლადი სოციალურად და რა თქმა უნდა ეს კომპანიის მიერ თუნდაც უმნიშვნელო რაღაცა სოციალური პროექტების სახელით შეფუთული ინიციატივები შეიძლება იყოს რაღაცა ტიპის საბაბი, ხო? ფინანსური ელიტები, რომლებიც თქვა 90-იანებიდან ოლთისილობენ, რომ თუნდაც ნებისმიერი სახის რესურს დაეუფლონ და ამით მაქსიმალური მოგება მიიღონ, ხო, წლების განმავლობაში ეს ასე თუ ისე ტრანსფორმირდა 21 საუკუნეში, თუმცა მიდგომები ერთი და იმავე რჩება, რაც შეიძლება მეტი სივრცე ქონდეს პრივატიზება, თუ ბუნებრივი რესურსები ლინკ შემთხვევაში მარტივად აღდგენადი არ არის. საინტერესოა, სახელმწიფო რთულად აღდგენად რესურსებს ესე მარტივად და ძალიან მარტივი პირობებით რატომ გადასცემს რიგ შემთხვევაში გაურკვეველ კომპანიებს? თავად ფინანსთა სამინისტროს მიერ დაკვეთილ კვლევაში მსოფლიო ბანკი ამბობს, რომ აი სამი აი ამ ჰესის მშენებლობის შემთხვევაში, ეს ნენსკრა, კორომხეთის ჰესი და ნამახვან ჰესი, როგორც სახელმწიფო ბიუჯეტი განიცდის ზარალს, ისე არის მოსალოდნელი ტარიფის ზრდა, ხო, ელექტროენერგიის ტარიფის ზრდა. და მიუხედავად ამისა, ჩვენ მაინც მივდივართ ამაზე და მე ვფიქრობ, რომ ეს სწორედ აქ ჩანს, ეს რაღაცა მოკლევადიანი ინტერესი. და თქვენც გეკნებათ კარგი მაგალითები თუნდაც საჯარო სივრცის განვითარების კუთხით ან თუნდაც აი ამ ბუნებრივი რესურსების განვითარების კუთხით, რას ფიქრობთ, რა არის ამ შემთხვევაში გამოსავალი და მოქალაქეები როგორ შეძლებენ რომ სწორედ სახელმწიფოს გააგებინონ საკუთარი სიტყვა? აი ეს სექტორები, სადაც აი მსხვილი მშენებლობები ხორციელდება, იქნება ეს უშუალოდ ურბანულ გარემოში სამშენებლო კომპანიების მიერ რაღაცა სხვადასხვა ტიპის საცხოვრებელი თუ სხვა ტიპის შენებების მშენებლობა, თუ იქნება მართლა ჰესების მშენებლობა, ეს არის დღეს სექტორი გლობალურად, ხო? ან თელ მსოფლიოში, რომელიც არის ფინანსურად ერთ-ერთი ყველაზე სპეკულატიური სექტორები, ხო? შესაბამისად, სანამ ჩვენი სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანი არ გახდება განვითარება მდგრადი და ჯანსაღი გრძელვადიან მიზნებზე ორიენტირებული, მათ შორის მოქალაქეების სოციალურ კეთილდღეობაზე მიმართული, ეს ყველაფერი რაღაცა ერთ მთლიან ჯაჭვს ქმნის, ხო? და სანამ ეს ჯაჭვი არ გახდება სხვანაირი, ძართულია საუბარი. თუმცა იმის თქმაც მინდა, რომ ეს ჯაჭვი ვერ გახდება სხვანაირი იქამდე, სანამ პოლიტიკური ძალები ერთმანეთთან დებატში არ შევლენ სწორედ განვითარების საკითხების გარშემო, ხო? სანამ ეს საკითხები არ გახდება საზოგადოებისთვის ყველაზე მთავარი დისკუსიების საგანი. ძალიან დიდი მადლობა, ალექსანდრა, საუბრისთვის. შეგახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობდით სოციალური პოლიტიკის მკვლევარ ალექსანდრა აროშუმთან ერთად, როგორ უყურებს სახელმწიფო სწორედ საჯარო სივრცეებს და რამდენად გრძნობს ის პასუხისმგებლობა საკუთარი მოქალაქეების მიმართ.